ვფიქრობ, ეს სიმბოლური აქტი, რომელიც გახდა პრეზიდენტ დონის მოსვლა და პატივისცემა ჩვენი გმირების ხსოვნის იმ ადამიანების, ვინც დაიღუპნენ საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში, კიდევ ერთხელ გვაჩვენებს მხარდაჭერას, პატივისცემას ჩვენი ისტორიის და იმ ღირებულებების, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს. უპირველეს ყოვლისა ეს არის სწორედ თავისუფლება და პრეზიდენტი დონი არის ის ადამიანი, რომელიც დღეს ხელმძღვანელობს ამ ძალიან დიდ მოძრაობას თავისუფალი დემოკრატიული ევროპისათვის, უსაფრთხო ევროპისათვის, როგორც ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტი. და რა თქმა უნდა, ჩვენი ვთქვათ, ერთად აქ მოსვლა, როგორც გითხარით, მისი მხრიდან სწორედ ასე დინამიჭია პატივისცემის, სოლიდარობის გამოხატვის და მიმაჩნია, რომ ეს ძალიან ღირებულია ჩვენთვის.